საცხოვრობ შენ ამ სახელწოდებით ამომრჩეველთა ლიგა საკუთარ ვებ-გვერდზე დაუდგენელ პირთა დადგენის კამპანიას იწყებს. საუბარია 2004 წელთან შედარებით მილიონ 200 ათასით გაზრდილ საარჩევნო სიაზე. ამომრჩეველთა ლიგა აცხადებს, რომ უცხოეთში მყოფი თანამემამულეებისა და დაუდგენელი პირების ხმები ხელისუფლების სასარგებლოდ გაყალბდება. პრობლემად რჩება სხვის საცხოვრებელ მისამართზე მყოფი პირებიც. მაგალითად, ერთ-ერთმა ამომრჩეველმა საკუთარ ბინაში ჩაწერილი გიორგი სააკაძე აღმოაჩინა. სიაზის დაზუსტების უზრუნველყოფის კომისიაში შესულ 56369 განცხადებას მალე კიდევ ერთი დაემატება. ნათია კუპრაშულმა ამომრჩეველთა ერთიან სიაში მისაცხოვრებელ ბინაში დარეგისტრირებული სამი უცნობი აღმოაჩინა, მათ შორის ერთ-ერთი გიორგი სააკაძეა. ცხოვრობთ მე, ჩემი ორი შვილი და მეუღლე, თუმცა აქ მხოლოდ მებწერი ვარ სამ სააკაძესთან ერთად. ერთ-ერთი მათ შორის არის გიორგი სააკაძე. ჯერ დაუკავშირდით სასკოს, შემდეგ სიაზის დაზუსტების კომისიას. და მათაც დამიდასტურეს, რომ არ მოდყვებოდა თვალი გიორგი სააკაძე ჩემთან ნამდვილად ცხოვრობდა. 29 წლის არის გიორგი სააკაძე. არ ვიცი რამდენად არის საბრძოლო განწყობაზე. ვირტუალური გიორგი სააკაძე შესაძლოა ერთ-ერთი აღმოჩნდეს იმ დაუდგენელ ადამიანთა შორის, რომლებითაც ამომრჩეველთა ლიგა ინტერესდება. ორგანიზაცია ცესკოსა და სიების დაზუსტების უზრუნველყოფის კომისიის მონაცემებს ეჭქვეშა ყენებს და თავის ვებ-გვერდზე დაუდგენელ პირთა დადგენის კამპანიას იწყებს. 2004 წლის შემდეგ 1,200,000-ზე მეტი ამომრჩეველთა არის გაზრდილი ერთიანი სია ამომრჩევლის. და ძირითადად გაზრდილია უცხოეთში მყოფთა ხარჯზე. 310,000 უცხოეთში მყოფი, რაც წარმოადგენდა სიების დაზუსტების სახელმწიფო კომისიამ, ეს არის სიცრუე, ეს არ შეესაბამება სინამდვილეს, რადგან 3,500 ადამიანია გასული ქვეყნის ფარგლებს გარეთ. სიების დაზუსტების კომისიაში ამომრჩეველთა ლიგის დაფინანსებით ინტერესდებიან და აცხადებენ, რომ ციფრები, რომელსაც ორგანიზაციაში ასახელებენ, დამაკმაყოფილებელი არ არის. ლიგის აღწერილი დაახლოებით 155,000 კარგია, ბევრია და საკმარისია, თუმცა ისინი ამბობენ, რომ 1,200,000-ია გასული საზღვარგარეთ. და კომისიის მიერ აღწერილი 310,000 საზღვარგარეთ გასული და დამოწმებული დოკუმენტით, ეს არის ცოტა, უარგისი და არ გამოსაყენებელი. სია გოლჯი, ასე ქვია ვებ-გვერდ, სადაც ამომრჩეველ საარჩევნო სიაში თავის პოვნა შეუძლია. სამისოდ მხოლოდ გვარის და პირადი ნომრის მითითებაა საჭირო. მე გამიმართლა, მეც და ჩემი ოჯახის წევრებიც ადგილზე ვართ და ჩემს მისამართზე არც ერთი ისტორიული პიროვნება არ ცხოვრობს.